ჩაიტანა. მართლა ფოლკლორით ჩანვართ სხვებისგან განსხვავებულები. Да арамхолод ჩვენ ჩართ ყველა ქვეყანა არ აქვს და იგონებს და აძველებს და ჩვენ ამ სიძველეს ვეფოფინებით, ვუვლით რაც შეგვიძლია და ვავითარებთ რაც მთავარია. Да ყველა დრო თავის ნიშანს ასვამს ამ დარგს რა თქმა უნდა. Ეხლა როცა გვაქვს თუნდაც ზეპირსიტყვერებაში, მე ხო კონკრეტულად ზეპირსიტყვერებაზე ვიტყვი რომ როცა გვაქვს ვეფხი და მოყმის ბალადა სადაც ვეფხის დედასთან მიდის მოყმის დედა სამძიმრის სათქმელად მსგავსი ბალადა დედამიწაზე არ შეუქმნი არც ერთ ხალხს დედამიწაზე მცხოვრებ არც ერთ ხალხს და ჩვენ ვცდილობთ ახლა ეს UNESCO-ში